ეს საშუალებების მფლობელების შესახებ ინფორმაცია ღია უნდა იყოს აღნიშნული ინიციატივის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ დღევანდელ ბრიფინგზე განაცხადა. აღნიშნული გადაწყვეტილება მან საზოგადოებაში არსებული ეჭვებით ახსნა. ბაქრაძის თქმით, ხელისუფლების ნებაა, რომ ყველა მედია მფლობელის ვინაობა და მედია საშუალებების დაფინანსების წყაროები საზოგადოებისათვის ცნობილი გახდეს. პარლამენტის თავმჯდომარემ კიდევ ერთი სამთავრობო ინიციატივის შესახებ ისაუბრა. ამერიკული და ბრიტანული მოდელის გათვალისწინებით საქართველოში მედია გამჭვირვალობის ახალი სტანდარტი შემუშავდება. შესაბამისი კანონპროექტის შემუშავება დავით ბაქრაძე იურიდიულ საკითხთა და დარგობრივი ეკონომიკის და პოლიტიკის კომიტეტებს ორი კვირის ვადაში დაავალა. პარლამენტის თავმჯდომარემ ყურადღება გაამახვილა ოფშორულ ზონებზეც. მისი თქმით, ასეთ ზონებში დარეგისტრირებული მედია საშუალებების მფლობელების ვინაობა უცნობია და საქართველოს ხელისუფლების მიზანია, რომ სწორედ ეს პროცესი გახადოს გამჭვირვალე. საყოველთაოდ არის აღიარებული, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებას კონდეს ინფორმაცია, ვინ არის მედია საშუალებების მფლობელი, რა ინტერესებს ემსახურება ესა თუ ის ადამიანი და ჯგუფი და როგორ ხდება მედია საშუალებების დაფინანსება. ამ მიმართულებით საქართველოში დღემდე მოქმედებს სტანდარტი, რომელიც მოქმედებს და მუშაობს მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში, მაგრამ ჩვენი ამოცანა არ არის ვიყოთ ბევრიდან ერთ-ერთი. ჩვენი ამოცანაა ყველგან, სადაც ვართ, ვიყოთ მოწინავეთა რიგებში. ამიტომ მე დღეს გამოვდივარ და ვახმოვანებ ინიციატივას, რომ საქართველოში დაიწყოს მუშაობა ახალი სტანდარტის შექმნაზე. იმ სტანდარტის, რომელიც მუშაობს ამერიკის შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთში, ევროპის სხვა მოწინავე ქვეყნებში. იმ სტანდარტის, რომელიც არის ყველაზე მაღალი დემოკრატიული ხარისხის და რომელიც ითვალისწინებს ქართული საზოგადოებისთვის სრული და ამომწურავი ინფორმაციის მიღებას. ვინ არის საქართველოში მოქმედი მედია საშუალებების მფლობელი, რა ადამიანი ან რომელი ადამიანთა ჯგუფებიდანან მედია საშუალებების უკან იქნება ეს ტელევიზია, გაზეთი თუ ნებისმიერი სხვა საშუალება და როგორ ხდება ამ საშუალებების დაფინანსება. ეს ინფორმაცია გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი მედიის დამოუკიდებლობისთვის და ეს იქნება კიდევ ერთი ძალიან სერიოზულად წინ გადადგმული ნაბიჯი საქართველოში მედია დამოუკიდებლობის გაუმჯობესებისკენ. დავით ბაქრაძის ინიციატივა მედია საშუალებების მფლობელთა გამჭვირვალობის შესახებ პლენარული სხდომის მთავარ თემად იქცა. აზრთა სხვადასხვაობა და შეფასებები დებატში გადაიზარდა. საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი ფიქრობს, რომ არა მხოლოდ მედია მფლობელებისა და მათი დაფინანსების საკითხის გამჭვირვალობა აუცილებელია, არამედ ღია უნდა იყოს ინფორმაცია იმის შესახებაც, თუ რა გზით ჩაიდო ამა თუ იმ პირმა ესა თუ ის მედია საშუალება ხელში და რა გზა გაიარეს მედია კომპანიებმა, როგორც ქონება. ქრისტიან დემოკრატები კი ხელისუფლების კეთილნებას ეჭვქვეშ აყენებენ და იმ საერთაშორისო დასკვნას იხსენებენ, რომლის თანახმადაც საქართველოში მედიის თავისუფლების მნიშვნელოვანი პრობლემაა. უმრავლესობა ოპოზიციონერი კოლეგები შენიშნებს პასუხობს და ამბობს, რომ აღნიშნული სიახლე მხოლოდ რეფორმების გაგრძელებას და საქართველოში დემოკრატიის ხარისხის ამაღლებას ემსახურება. ერთ-ერთმა ყველაზე ავტორიტეტულმა და მნიშვნელოვანმა მედია მონიტორინგის ორგანიზაციამ რეპორტიორების საზღვრებს გარეთ გამოაქვეყნეს დასკვნა, რომლის მიხედვითაც საქართველოს, ანუ ქართული მედია რეიტინგებში მედიის თავისუფლების ხარისხის მაჩვენებლით სამარცხვინო, მე ვიტყოდი, სამარცხვინო მეასე ადგილზეა. ყველა დაინტერესებულ ადამიანს ვთავაზობ, რომ ამ გაფართოებული სხდომების ფორმატში მართლაც დავიწყოთ ღია დებატები და საუბარი იმაზე, თუ რა არის გასაკეთებელი საიმისოთ, რომ საკანონმდებლო დონეზე შეიქმნას მეტი გარანტიები საქართველოში არა მხოლოდ სატელევიზიო მედია სივრცის თავისუფლების, დამოუკიდებლობის და მაღალი პროფესიული სტანდარტების გარანტიების შესაქმნელად. მთავარია პოლიტიკური ნება ხელისუფლების, ოპოზიციის. არანაირი კავშირი ამ ინიციატივას არც ერთთან, არანაირ რეიტინგთან არ აქვს. რის მიმართაც ნამდვილად არის მცდობიარე საქართველოს ხელისუფლება, ეს არის ამ ქვეყნის განვითარება, ეს არის ამ ქვეყანაში რეფორმების გაგრძელება და სწორედ ამ თვალსაზრისით უნდა იქნეს ინიციატივა განხილული. რაც შეეხება თანამშრომლობის სურვილს, კი ბატონო, ამისთვის რა თქმა უნდა მზად ვართ და რა თქმა უნდა ეს ის ინიციატივაა, რომელიც უნდა ერთად მივიღოთ და ერთად განვახორციელოთ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი რამე გაგვიკეთებია იმისათვის, რომ გავაუმჯობესოთ მედიის მდგომარეობა და სიტყვის თავისუფლების მდგომარეობა ჩვენ ქვეყანაში, კიდევ ბევრი ნაბიჯია გადასადგმელი, ბევრი რამ გვაქვს გასაკეთებელი და ამას ვაკეთებთ. ვაკეთებთ სწორედ იმიტომ, რომ სხვათა შორის ყველა საერთაშორისო რეიტინგში ისედაც რეგიონში ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა ვართ ამ ხრივ, მაგრამ ვინაიდან ჩვენი მიზანი არ არის, რომ მხოლოდ ჩვენს რეგიონში ვიყოთ მოწინავე ქვეყანა და სულ უფრო და უფრო დაუახლოვდეთ ყველაზე მაღალ საერთაშორისო სტანდარტებს, ამიტომ ბევრ რამეს ვაკეთებთ.
Davis Pakradzis iniciativa saparlamento opozitsiis tsarmomadgenlebi miesalmobien, tumtsa khelisuflebis politikur nebas im reitingebs ukavshireben, romelis ramdenime dghis in ertertma avtoritetulma saertsheshoris organizatsiam gamoakhverna. Angarishis tanakhmat sakartvelo medis tavisuflebis kharisxit miasie adgilsia. Opozitsioneri kolegebis shenishnebis miukhadavat iniciativaze mushaobas iuridiuli komiteti uakhloes dghebshi daiqebs. Parlamentis tamzdomaris iniciativas ukve gamoekhmavra prezidentis administratsias manana manchkaladzis tkmit Mikhail Saakashvili aghnishnul siakhlis dadebitat apasebs. Dres daevala juridiul komitet suuri kulis gamalobashi sheimushaos kanon proekti da tsarmodginos parlamentshi ikreba ganxleba komitetebshi shemdeba tkomda plenarul sxlomaze. Ეს უნდა იყოს ისეთი ვალდებულება, რომელიც სავალდებულო იქნება შესაძლებელი ყველა ტელეკომპანიისთვის მისი ასე ვთქვათ მფლობელობის ფორმისა და ზომის მიუხედავად. ფაქტია, რომ ამ თემაზე ასეთ საუბარი არ დაწყებულა ხელისუფლების მხრიდან მანამ სანამ საერთაშორისო რეიტინგებში საქართველოს სამარცხვინო მეასე ადგილი არ დაიკავა. ამიტომ ამის აღნიშნვა იყო აუცილებელი, ამით ჩვენ არავის ვეუბნებით, რომ ცუდია თქვენი რეაქცია ამაზე. დაგვიანებულია, მაგრამ საჭიროა. საჭიროა და ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ ყველა ტკივნეულ პრობლემასთან დაკავშირებით რომელიც უკავშირდება ტელემედიის მფლობელთა გამჭირვალობას, უკავშირდება ოფშორულ ზონებში დარეგისტრირებულ წილებს, უკავშირდება მედიის დაფინანსების საკითხებს, უკავშირდება მედიის მონოპოლიზების აღკვეთის მცდელობას და ასე შემდეგ, ბევრია ესეთ საკითხი. ყველა ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ მზად ვართ ძალიან აქტიური მოლაპარაკებებისათვის საქართველოს მთავრობასთან. პარლამენტი აგრძელებს მუშაობას დემოკრატიული რეფორმების კუთხით და მეორე მხრივ პარლამენტის თავმჯდომარეს ეს ინიციატივა შეესაბამება პრეზიდენტ სააკაშვილის მიერ 2008 წელს გაეროს ტრიბუნიდან გამოცხადებულ განცხადებას დემოკრატიის მეორე ტალღის თაობას, ეს რომ პრეზიდენტი მიესალმება პარლამენტის ამ ინიციატივას.